ჩემი ამაზე უარს როგორ ამბობს პროსტა, ჰა? რა кай დროს გამოხსენდა? უკონია ხო? უი! ნაი მე, სასწაულ. უი, ის ვიდეო რო არ გამოგიქცავნია. ჩავიდე. ჩემი ტურისტები რო იყვნენ. მე ვაფრინე? ხო. უი, წელი იქნება დღეს. ანუ შეხილი? ვაი, აკრო დავჯები, უეჭველი შემახსენე რომ ახლა რა. ვაი, მე რა მაგარია. ბიჭო, აი ამაზე რატო ამბობენ საერთოდ უარს ვერ ხვდები? Don't worry, be happy. მიღებ, ხო, კარგი. მომედით კიდე. კარგი, ხო.
خیلی چه موفقی؟ بعدی خیلی چه بگرد بعدی بعدی گوش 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 خلا رام گاگ اتوس چن کول او چمی رای خمس کای سیو راند خنی ماگز میر دبی ایلا آره یخرا رو گتوس سیو اماس اوزدا تامسبی اگری واکس ولو سابای نا گه خود سیو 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 اتو خود نا تو مرتی
კი, ვიცი. მაგრამ ეს გამოგიგებ წეს. აი, გეხოთო. სიო, აღარაფერს ვაკეთებ. სიმაღლეს ვეწევი და ვჯდები. კაი? აი. სიო. აღარაფერს ვაკეთებ. აი მე. არ ველოდი ამას შენგან. ხარი შეფოთო. ცუდი როგორ დაგვატრიალა ნახე? ეგ შედაატრია. არა, სულ ხარი ბროლე ყველა. მე შენ ხარ მაგ ყველაფერი ხარი არის შუაში მე მაწყვე. ჩემ მგონი ხარ და ხარისი ხარ. რა ხარ? აი ეს ერთი ხარები წეს აი ეს. კაი, გთხოვ, ეხლა არ მინდა. აღარა, მე ხო გითხარი როსი. უჰუ! ამაგთხოვ დავსვი. გიხოცე მე. აცოტა და მე ვარ დენის. ხო. მე ხა კიდევ ატყუებ. მე ვიცი რომ როცა გეთქვა დავწერე. წერანაც მითხარი. მაგრამ არ მითხარ სად გავაკეთე. მე გიორგი აღარ დავაკეთე. აღარ გავაკეთე. არა, მართლა. დედას გავაკეთე. სიო, სიო. ბიჭო, კრიჭა ჩამეკეტა. დაგაკვირდი. ჰა? დაგაკვირდი მე რომ გაჩნდა ვაიო და სიო. რა არისო ერთი? აუ, თემბრა იყო რა? ხო, შენი იყო. აი, ვიცი მე. აი, მე რატ ნახეთ რა დავატრიალა? შემოდიან და დავატრიალო. მომაჟე, შენ მოგდები, ეს გატრიალე. ჩემი ძაც ეგრე დამპირდი და ეგრე მატრიალე. ხო, ხარგონია დამავიწყდა. მადლობა ძალიან.